ჩულებია, რა თქმა უნდა, პარიზის Grand Slam-ზე. Grand Slam-ზე ერთხელ აქ Wolves გამარჯვება საერთოდ მოპოვებული კარიერაში. Grand Prix-ზე სამჯერ, თუმცა Wolves მარტო აქ აქვს ორჯერ მოგებული პარიზში Grand Slam. ოქრო. Ფინალი რეფერი უძღვება შეხვედრას. Ორი უმაღლესი კლასის სივდოისტი დგას თათამზე ერთმანეთის პირისპირ. იაპონელებს აბა ჩავლება. ჩაუდგი წინა ფეხი ჩაუდგი ნიპოტი. მალავს ხელს ახლა ვოლფი, აქ შეიძლება შიდოს მიცემაც, გადატრიალება მოინდომა. დროულად წაიკითხე ახლა ვოლფმა და დაკავდა. შეიცვალა ადგილმდებარეობა. Ну, 10 კილოგრამწოვანი კატეგორიაში ორია ესეთი მაღალი დონის ახალგაზრდა სპორტსმენი ყავს იაპონიას, ვოლფი და კენტარო იიდა. Да, матч, ოლიმპიადაზე ერთ-ერთ მოუწევს გამგზავრება, დარჩენა, ანუ იაპონიაშია ისედაც. რაც შეეხება მსოფლიო ჩემპიონატზე, იქ ალბათ გააორებენ. შეიძლება რომ გაორთეს ეს. შეიძლება, თუმცა უფრო მსუბუქსონებში აქვთ მათ ესე სიჭარბე, ვთქვათ. Ik uproje imedebat. Ისეთი სიდოისტების. Ეს საინტერესო იქნება ოლიმპიური მაშინენ სოფლიოზე რომელს დააყენებენ. საშინაული სოფლიო ჩემპიონატზე, რომელიც მომავალ წელს უკვე გამართება აგვისტოს ბოლოს. ჩემი გადასახედია ვოლფი უფრო გამოსტილია, ამას ამტკიცებს თავის შედეგებით. ეხა კი ჩავარდნა არის აქ ეხა აშკარაში თუ აქედან შეიძლება რომ გაკეთდეს გდება და ჩაითვალოს კიდევაც, ეხა ნუ გაურბის ხა. შიდო, ნუ ჩაწვა ეხლა ვოლფი ამაზე. ცოტა როგორ თქვა, რბილად რო თქვა. Да, десяти. Что-то самарцвинот чавалда, а вот мамидода Вольфи да, амистис дайсаджа კიდევაც, თუმცა ეს იწოდა წინასწარ, ამაზე წავიდა შეგნებულად, ანუ. Тактикур фолс რო იღებენ ხოლმე დაახლოებით ესეთი. ხო. ჩადი, აი ეს სწორად, სწორად ირჯება, სწორად ირჯება, ხა, შეიძლება მოდუნება. არაფრით, არაფრით არ შეიძლება. აქვს ეს სხვა ჩორის ვოლფმა იცის ეს, რომ მეტოქის მოდუნება. ეს შემდეგ უეცარი თავდასხმა, აი აქ ხა, ამას კონდა სწორად ადგილი. თუმცა კარგად წაიგითხა ლიპატელი. ისაბერი. ეს კი ახალი მთავარი მცველი ჩვენი მეტრეველი. Ну, секунданта тузис, ну, ლიპარტელიანს. გარინდულია დარბაზი. ძალიან გჭირდება ეს ოქროს медаლი. ძალიან. უტევს, უტევს, ხა, უტევს. დე. კარგია, რა თქმა უნდა. ერთი დუაქს, ვოლფს. ზმე. თუ ლიპარტელიანი მოიგებს ოქროს, ცუთი დაიწყო ამასებაში, ისე შემოგვადნა დრო, რომ ვერც ვიგზენით. თუ ლიპო მოიგებს ახლა ამ დაპირისპირებას, უკვე ძალიან კარგი შედეგი იქნება ჩვენთვის. ლიპოს ისჩავლება და არაფრით არაძლევს საშუალებას ახლა ვოლფი. გადავლება გვერდიდან. აი, არაძლევს ხელს ხედავთ. ცალხარეს კი აძლევს, აი ახლა აიღო და შეიძლება აქედან. აი, არის, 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 ვაზარი, კი ბატონო, კი ბატონო. და ნახევარი წუთია დარჩენილი. აი, მიძნობდა, მიძნობდა გულიო. შეძლებდა ამ ნავსის გატეხვას და ეხა შიდოს მიღება შეუძლია. თუ ვოლფს არ შერცხვა და ჩაწვა, თქვათ, ასე რომ არ ჩვენ შენივრა, ჩვენივრა ჩაატარა. ეხა ყველაფერი და 20 წამი გვაშორებს ქართულ ჰიმს. 20 წამი ოქროს медаლს. მესამე გამარჯვება იქნება ეხა ეს ვალამის. აბა ვნახოთ. ვალამის დონის ცოტა დარჩა ძალიან. ახლა საუნა მიუშვას ახლა ვოლფი. 10 წამი. ნუ შიდოს მიცემს არაფერი ესეც. ესეც ტაქტიკურია. კი ბატონო, კი ბატონო, ერთი შიდოს მიღებაც არ არის პრობლემა, არანაირი.
კი ბატონო, მოვიგეთ, შეიძლება ითქვას. ბრავო, ყოჩა, ყოჩა, ყოჩა. ყოჩა, თვალამ ლიპარტელიანი არის სამგზის გამარჯვებული. სწორედ ეს ჟესტიკულაცია. ყოჩა, ბრავო. დღეს ერთადერთი წარმომადგენელი ყავდა ჩვენი კაპიტანი ვარლამ ლიპარტელიანი ფინალურ ბლოკში და მაქსიმუმი გამოვადნეთ და მესამედ გამარჯვა პარიზის გრანსლემზე ვარლამ ლიპარტელიანმა. თანაც დაამარცხა იაპონელი არონ ვულფი. Укана фонзе папахи და საქართველოს დროშა. მოუგო, მოუგო, ვარლამ ლიპარტელიანმა ნამდვილად აჯობა. ვულფს და გახდა პარიზის გრანსლემის გამარჯვებული. კი ბატონო, ასე რომ უკვე შეგვიძლია რა. დავითვალოთ. ერთი ოქრო, ერთი ვერცხლი და ორიც ბრინჯაო. ჩვენი ერთი მონაგარი, ჩვენი ერთი მონაგარი. მე ასე მილია.